ამ ფოტოში ვარ დაახლოებით 2-3 წლის. ახლა კი გავხდი 34 წლის და ისეთი რაღაცის გაკეთებას ვაპირებ, რაც ჯერ აქამდე არ გამიკეთებია. ვიხდი ჩემს დაბადების დღეს, ჩემს ოჯახთან, მეგობრებთან და კოლეგებთან ერთად. დაბადების დღეებს როგორც წესი, უმეტესად ოჯახთან ერთად ვიწრო წრეში აღნიშნავდი ხოლმე, მაგრამ წელს რატომღაც გადავწყვიტე, რომ რაღაცეები შემეცვალა. ასე რომ სტუმრებთან ერთად გადავწყვიტე, რომ თქვენს დაგპატიჟოთ ჩემს დაბადების დღეზე და თქვენც გაზიაროთ, ესე ვთქვათ, თელ ამ დღეს, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. წავიდით. მოკლედ, ჩვენი ეზო გადავაქციეთ პატარა გასართობ ატრაქციონად, მე მგონი, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა რომ მხოლოდ მოსვლა, кейფი, სუფრაზე ჯდომა არ ყოფილიყო ჩემი დაბადების დღე. ამიტომ დავამატეთ ძალიან ბევრი აქტივობები. ამაში ჩვენი მეგობარი კომპანიების დაგვიდნენ. გვერდში პირველ რიგში უნდა აღვნიშნო ჩვენი სახლი, რომელიც აი ესე ლამაზად არის მორთული. ღონისძიების გაფორმება City Event-ის დამსახურებაა და უღრმესი მადლობა მათ. ასევე აქ გვაქვს სხვადასხვა გასართობები, მაგიდის ფეხბურთი, მაგიდის ტენისი, ავტოსადგომში ჰოკეის მაგიდაც და ბევრი სხვადასხვა წვრილმანი გასართობები კიდე, რომელსაც ცოტა ხანში გეტყვით. ასევე აქ გვაქვს ბარი, სადაც სტუმრები სასმელებს მიირთმევენ, რა თქმა უნდა. რაც შეეხება მთავარ ნაწილს, ესე ვთქვათ, სტუმრების არეას, აი ჩემი ფავორიტი, მონოლითური მაგიდა გაგვიკეთა City Event-მა. ინსპირაცია იყო ჩვენი ქვები და სადაც გაწყობილია Sunny Bakery-ის მიერ მომზადებული ძალიან მაგარი ფურშეტი და ელოდება სტუმრებს. სტუმრებთან ერთად ცოტა ხანში კიდე ჩაგერთვებით. რაც შეეხება აქეთ ამ ხარეს, რამდენიმე წუთში მოვლენ სტუმრები და მანამდე გავიაროთ უცებ play ბატონები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იუთუბერი გვეყოლება სტუმრად და ჩემი ცხოვრებაც ძალიან დაკავშირებულია YouTube-თან, მოკლედ ეს ყველაფერი სახლიც YouTube-ზე აშენდა, შეიძლება ითქვას, და პატარა stage-ი, საიდანაც შეგვეძლება სტუმრებს მიმართოთ, არა მარტო მე, ვისაც მოუნდება ამოვა და იტყვის თავის სიტყვას. და ასევე აქეთ გვაქვს მომზადებული სტუმრებისთვის დასასხდომი, დასადგომი, რავი, რაც დავეტიეთ რა ჩვენს პატარა ეზოში, რა თქმა უნდა. მოკლედ, ველოდებით სტუმრებს და ჩაგერთვებით სტუმრებთან ერთად. მანამდე გეტყვით ერთ პატარა quest-ის შესახებ, რომლებიც სტუმრებს მომზადებ. ამ ფოტოს ხო ხედავთ, ესეთი 15 მიმოფანტული იქნება ჩვენს ეზოში. ჩემი სტუმრებიდან ვინც 5-ს მაინც შეაგროვებს, მას საჩუქრად გადავცემ EcoFlow-ს power banks. იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნოა, როდესაც საკუთარ დაბადების დღეზე სუხებსაც ჩუქნი ხოლმე. მეც მივიღებ საჩუქრებს დღეს და მივიღე უკვე რამდენიმე და უღრმესი მადლობა ყველა სტუმრს და თქვენს, მაგრამ იქითაც გავცემ რამდენიმეს. მოკლედ, ველოდებით სტუმრებს და რამდენიმე წამში აქედან ჩაგერთვებით 60 ადამიანი. აი, წელი ჩააგდო, წავიდა. 20 კილოას. მიდი. ელო, აი, ხობიჭო ერთად. გილოცა რა? შემელები ვიყავი? ჯანმრთელობა. შემოგევა. მობრძანდით, მობრძანდით. მოდი, ეზოზე გადაგახედე. და ისეთი YouTube მანქანა მოვიდა, YouTube კარი, როგორიც ჩემი 350 Z-ის მერე დავაყენებდი რა. ეს არის ჰიტას ახალი ავტომობილი, რომელიც აიკონურია საკმაოდ და იმსახურებს აი აქ დგომას. ბასტოკი ზის წინ, მაგრამ არა უშავს. მანდა კაი ხუმრობა მქონდა, ძღოლიც მოვედი თქვა და შეიძლება შემოვიდეს, ხო? შეგეთვალა. ძღოლი შემო, რა თქმა უნდა, მომზადე. მაფიის გუნდიდან. ამოვიღო? ხო. კაცო არ მოგეწოდება, მე სულ ფიქრობდი და ვერ მოვიცალე ამის დასათრევად. ახი. ძალიან ეფექტურია ეს კი არა.
მადლობა ძალიან დიდი რომ მობრძანდით და მოახერხეთ მოსვლა. რაც ამ სახლში გადმოვედით ამ სივრცეში, ძალიან ცოტა სტუმრის დაპატიჟებას ვახერხებთ ხოლმე, იმიტომ რომ ნუ ყველა ესეც საგიჟეთში ვართ, ყოველდღიურ გადარბენებზე ამბები და მოკლედ ღამის 10 საათზე შემოდივართ ხოლმე და სულ მინდოდა ცალკე იუთუბერებთან ერთად რაღაცა მეთქი ჩემები, რაღაცა ერთად შევიკრიბოთ, ცალკე მეგობრები ასე შემდეგ და რაღაცა ისე დაემთხვა რომ საერთოდ არ ვაპირებდი დღეს. ცხოვრებაში პირველად ვიხდი დაბადების დღეს ქვია და გამოვიდა ისე რომ მოვახერხეთ ეს დღე და მადლობა ძალიან დიდი იმისთვის რომ თქვენს მოახერხეთ მოსვლა. ვინც მოახერხეთ. მადლობა ბასტოს. ეზოში ჩემებმა მიმოფანტეს ჩემი ფოტოთი რაღაცა პოსტერები და ვინც ამ პოსტერებს შეაგროვებს, 5 პოსტერი ნიშნავს ერთ EcoFlows power banks ჩვენგან საჩუქრად და მოკლედ ეგენიც არის რაღაც რაოდენობაში. 5 უნდა შეგროვდეს. ასევე მადლობა ძალიან დიდი მეგობრებო. მუსიკას ახლა ცოტა ავუწევთ, გავააქტიურებთ და enjoy მაქსიმალურად რასაც შეძლებ. უმეტესი მადლობა მოსვლისთვის, დაფასებისთვის და ჩვენთან ყოფნისთვის. მოკლედ ფარტი გრძელდება, მე ხმა უკვე აღარა მაქვს და მოდი შემოდი ცოტა გამოვიცვლე, თორე დავიღალე ესე კოსტუმით სიარულში რა. მაგრამ თეოს უნდა ვაღიარო, რომ თეოს შერჩეული ესე ვთქვათ სტილის შეგრძნება ნამდვილად აქვს. უბრალოდ რა მაგარი არის, რომ ესე ხმაური და მოცემ გამოხვალ და სიმშვიდეში ხარ. ეგ მაგრამ მაგარი გზნობა ყოფილა ის, რომ შენ სახლში შეგიძლია დაბადების დღე გადაიხადო. პირველად ვიხდი, როგორც უკვე თქვი და ძალიან მიხარია, რომ ეხა აი აქ რო გადავიხედავთ. ამდენი ადამიანი, მეგობრები, კოლეგები, რა ვიცი, თანამშრომლები ყველა რომ არიან, რომ მოახერხეს მოსვლა და ყველანი ერთად რო ვართ. მოკლედ ამას არაფერი არ ჯობია, იმიტომ რომ მე გავიზარდე მრავალშვილიან ოჯახში, სულ ბევრი ვიყავით სახში და აი საგიჟეთი იყო ხოლმე, მაგრამ ეგ მახარებდა რა და ამიტომ არის რომ ყოველთვის ძალიან მიყვარს ხოლმე სტუმრის მოსვლა სახში და ყოველთვის მე ვარ ხოლმე პირველი ინიციატორი სტუმრების მიღების. ეს მეორე ლუკი, ესე რა თქმა უნდა თეო შერჩეული, მაგრამ რა თქმა უნდა ესე გავიყინები და რაღაცას მოვიცმევ დაბლა და გავიდით. მაგრამ მანამდე მოდი გადავიხედოთ მეორე სართულიდან როგორი ხედი არის, რა გაინტერესებთ? ნახეთ. ოპა, ნახეთ რა. გადაიხედე აქედან შეხედე. აი ეს მახარებს რა, იქ ხალხი არ ჩანს, მაგრამ აი ეს მახარებს როგორი ამბავია. Let's go. ეს იცით რა არის? ეს არის fortune cookie. ოღონდ იღბლის ნაცვლად ამჯერად გვექნება კითხვები და ჩვენ სტუმრებს ვეცდებით რომ დავუსვათ ეს კითხვები და ვნახოთ ვინ რამდენად შეძლებს რომ უპასუხოს და როგორ უპასუხებს. თან ძალიან ფანი იქნება. წავედით, ვინ დავიჭიროთ პირველი? მეგობრებო. ოპა. გაგვიფრთხილე რომელი იყო გიორგის ბოლო YouTube ვიდეო, რომელიც თავიდან ბოლომდე ნახე. ბოლო ვიდეო იყო, რა თქმა უნდა, რომელიც თავიდან ბოლომდე ვნახე. ფაქტი. ისა მახარა და კალერო იყვნენ შენ მანქანაში. ჯეტურის. ვა, აქვე იმოტორსის სარეკლამო ამბავი, მეგობრებო, უღრმესი მადლობა იმოტორს ჯეტურისთვის. ხედავ, მანქანები აინტერესებს გიგიას, ჩვენს გაინტერესებს და იმოტორს მოკითხვა აქიდან ჯეტური აგერაყენია ხოთზე არის. კამერასთან გითხარი, აქ ყოფ რომელ ადამიანთან ერთად წახვიდოდი ერთკვირიან მოგზაურობაში. აგე მოგზაურობები ვიყოს, გიგი ყო. ხო და დაადე ხელი ერთს. ვისთან კაკოსთან წავიდოდი. ყველასთან ერთად წავიდოდი, აქ ვიხართ. რა თქმა უნდა, თეონა ჩაჩვასთან ერთად. რომელთან ერთად და ახალხან ვიყავი და კიდევ ერთხელ წავიდოდი. დაქალი მე ჩაი. ვისი ხმარი, მე უღმე ვარ. დატოვა. ირგვი მყოფ ადამიანებისგან ვისთან ერთად ჩაწერდი ვიდეოს და რა თემაზე. ნუ რამე თვითგადარჩენა მილიტარისტული ვიდეოს სროლა და ვისთან ნებისმიერთან ესე ვერ დავასახელე. ვისაც სურვილი აქვს. ნებისმიერთან გადარჩებოდა ეს ნებისმიერთან გადარჩები. გიგისთან ჩავწერთ მაგალითად, თვითონ გიგი მიგვანიშნა ვის. გიგი გვაკლია თან. ამ ეზოში მყოფი კრეატორებიდან ვის გაუცვლიდი არხს ერთი დღით და რატომ? არავის არ გაუცვლიდი, ჩემი არხი ძალიან მომწონს. ვის უცვლი? კაი არხი მაქვს და მეც მოვხდი ერთი რა არხია. ყველას გაუცვლედი. თუნდაც ჩავაბარებდი 1 თვე 2 თვე 3 თვე. სვენე მომჭირდება მეგობრებო. კამერაში თქვა რა იყო ყველაზე უცნაური ჭორია ჩენზე გსმენია. ყველას ეგონა რომ ამერიკაში გადავედით საცხოვრებლად. ხო, ეგ და მარტო აღარ შენ ბრუნდებოდით. აგეხება, მაგრამ ხო, დროებით ჩავედით და ჩამოვედით. კამერამენს აჩვენეს შენი ChatGPT-სთან ბოლოს ამი ჩატა. დავაი გააძლე. Blender After Effects-ის პრობლემები, მანქანების გასაყიდი პარკინგი და კალორიები პასტა და პიცა. კალორიებს ითვლის თუნდაც ვასა ამასობაში. კოლაგენი და მისი ტიპები, კოლაგენის სახეობა და თვისებები, კონიაკის დამზადება. კოლაგენი და კონიაკი? მაგრამ ის ერთვარეთში ხო? Instagram-ის გოგოები როგორ დავკეროთ თუ რა? პოსტი 90-იანების ფარტიზე, იმიტომ რომ ზუსტად ეს მჭირდებოდა. შემდეგი. მე აუქციონის აღწერა იყო, რაღაცეებში დამჭირდა.
ვიდეოსთვის და აქ არის ჩემს მეგობარს დაებლოკა და რეაქტივაციისთვის მჭირდებოდა რაღაც. ფლი? ხო, ვერ მოვასწარი ნახვა. ოკეი. გადარჩა ოზი დღეს. მადლობა მეგობრებო. ბრავო. გიორგი ძვირფასო გილოცავ დაბადების დღეს. რომ გაიზრდებით და ამ ვიდეოს რომ ნახავ, ვიცოდი რომ გულით გისურვებთ ყველა აბსოლუტურად დიდ წარმატებებს. გისურვებ რომ ეხა ხო შენ გამყიდულობ ხოლმე დრონებს და მე იმენა შენგან მეყიდოს რა, აი GD დრონები. რა უნდა უსურვო, აქეთ გვისურვოს რამე, გადმოგდებოდეს გიორგის რამე. დიდი მადლობა გიორგი. გილოცავ დაბადების დღეს. გიორგი არის ალბათ ჩვენ შორის ყველაზე წარმატებული იუთუბერი ფინანსურად, ხო? უსურვებ რომ YouTube-ზეც კიდევ უფრო მაგრად და მაგრად შებეროს ბოლომდე. ძალიან დიდი ხანია ერთად არ გვიმოგზაურია რა და სადმე ხო არ გავიწიოთ. აი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. 1-3 ამდენი და მე დაანებით მე წამოწეკით პენსია რაღაცა ერიტან. შენ ვიცი რომ ძალიან მაგარი გული გაქვს, შენმა დრონმა სიცილიაზე ციფრინა, მართალია ხეზე შემორჩა, მაგრამ ისე ჩამოვიყტანეთ საქართველოში რომ შეიძლება ამ ვიდეოთი იგებ, ასე რომ მადლობა ჯიგარი ხარ. ყველაფერს უსურვებ კარგს და საუკეთესოს და ყველაფერი კარგი კიდე. ვისაც პატივს ვცემ და ვინც პატივს ვცემს მაქსიმალურად ახლოს გყავდეს და ვისაც პატივს არ ვცემ და ვინც პატივს არ ვცემს მაქსიმალურად შორს ჩემო თუ დაგაჟრიალად მეგობრებო გიორგი როგორ ახარ თუ მიყურებ ესე იგი მე ცოცხალი აღარ ვარ. გიო, ძალიან მიყვარხარ, პატივს გცემ და არაფერს არ გისურვებ, იმიტომ რომ ვიცი რომ ყველაფერს ისე გააკეთებ, როგორც საჭირო არის და ვიცი რომ შეგიძლია. ერთ-ერთი რაცაა ჯანმრთელობა შენ და შენს ლამაზ ოჯახს. გაგიგილოცავ დაბადების დღეს და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ, იმიტომ რომ შენ ხარ ჩვენი გზამკვლელი და გვინდა რომ სულ ესეთი წარმატებული და კარგი იყო. იცი როგორ გილოცავ, აი შენს ყველა ადამიანებთან ერთად ძალიან ბევრ წარმატებას ყველა იმ გზაზე, რასაც ეხლა გადიხარ ერთი და მეორე რასაც ეხლა იწყებ. ჩემი ხო არა მაკაჭეჩილი? გიო გილოცავ მეგობარო, მრავლად დაესწარი, კარგად იყავი, მაგრად იყავი, სულ წინ და წინ, ჰელიკოპტერის ალიანსი. აბა შენიცი. მინდა რომ იცოდე რომ ძალიან გვიყვარხარ და შენ ხარ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ადამიანი, ვინც შემოვიდა ჩვენს ცხოვრებაში, ანუ ჩემზე ვამბობ და ჩვენ შვილებზე. მადლობა რომ ხარ. გიორგის უსურვებ რა მიზნებიც აქვს თავის აუდიტორიის მიმართ, ყველაფერი განხორციელებული. გილოცავ. პირველია ორას შეშარა. რას უსურვებ ხოლმე? რა თქვით? რას? არა. დროს მეშხარ. კავჩე, გილოცავ, გაგი დაბადების. ალბათ გიორგი არის ის პიროვნება, რომელსაც არ უყვარს ბანალური მილოცვები. ამიტომ გიორგი გილოცავ დაბადების დღეს. ვინ მოიგო powerbank-ი? ეს ერთი EcoFlow-ს ახალი powerbank-ი შენ. შეგიძლია დათვალოთ. მე უნდა დავთვალო, შენ არ დაგათვლებინე მამა. ხარი დავთვალოთ და რომ მითხარი არო მე წავედი და მეხუთე მართლავიდე. შემდეგი ვისა აქ? აჰა, შენ საჩუქარი. 5000-იანი EcoFlow. მადლობა EcoFlow. 5-ია. მაგარი დაბადების. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგი. აბა მოდი. აჰა, შენ კიდე EcoFlow. Thank you. Enjoy. მადლობა. ამასობაში ჩემი დაბადების დღე დასასრულისკენ წავიდა. აქვე ჩვენი ბიჭები, მეგობრები, იუთუბერები, ოჯახის წევრები, მეგობრები, ვინც კი შემორჩნენ, ჭორავობენ, ბაასობენ. უკვე ეს ფართის ნაწილმაც გადაიარა და ეხლა კომუნიკაციის ნაწილი არის არაფრიზო მდგომარეობაში. და რა თქმა უნდა, უღრმესი მადლობა ეკუთვნის ყველა იმ ადამიანს, რომელმაც მოახერხა, დღეს მოვიდა, შეწუხდათ, რო დაგვითმო, საჩუქრები მოგვართვა, ჩემს თანამშრომლებს, ძვირფას თანამშრომლებს, რომელსაც ხან კამერა უჭირავთ და კამერას უკან იმალებიან და არა მარტო. და მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ასევე შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, ვემზადებით ახალი სეზონისთვის, ოღონდ ახალი წლიდან, მანამდე რამდენიმე საინტერესო ვიდეო იქნება, ხოლო ახალი წლიდან საერთოდ სხვა დასაწყისი გვექნება და ამ ყველაფრისთვის უნდა მოემზადოთ. გამოიწერეთ არხი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.